საშელახსრულების ლაშრულების მეჩუდმეტე დაწესებულებაში შექმნილი წინააღმდეგობის მოძრაობა 6 მაის პოლიციის დღეში მშილობას აცხადებს. წინააღმდეგობის მოძრაობაში ის პატიმრები არიან გაერთიანებული, ვინც ადამიანის უფლებადამცველების აზრით პოლიტიკურ პატიმრებად მიიჩნევა. მათ შორის არიან თემურ ჟორჟოლიანი, ვახტანგ მაისაია, ლევან გოდიჩაიშვილი და მელორ ვაჩნაძე. 6 მაის აქციაში სულ 10 პატიმარი მონაწილეობს. შიმშილობის აქციისთვის წინააღმდეგობის მოძრაობას 5 დღე აქვს არჩეული. ნულოვანი ტოლერანტობის გამოცხადების დღე, პოლიციის დღე, დამოუკიდებლობის დღე 7 ნოემბერი და ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღე. ხვალ ლევან გოგიჩაიშვილი და 10-მდე პოლიტპატიმარი იწყებენ შიმშილობას რუსთავის ნომერ მეორე საპყრობილეში. დღეს უკვე მე-17 საპყრობილე ქვია გადაარქვეს სახელი ამ საპყრობილეს კონკრეტული მოთხოვნებით, რომ საქართველოში არაპოლიციურ სახელმწიფოს, საქართველოში დემოკრატიული პრინციპების დამკვიდრებისათვის იწყებენ ამ შიმშილობას და კიდევ ერთხელ მეორება აპროტესტებენ ნულოვან ტოლერანტობას, რომელიც 2004 წელს 21 მარტს სააკაშვილმა პარლამენტში გამოსვლის დროს გამოაცხადა.